19, 25 მაისი სიღბლიანი ზოდიაქოს ნიშნები. ტყუპები. შენი სეზონი იწყება და კოსმოსიც შენს მხარესაა. მზე 21 მაისიდან გადადის ტყუპებში, რაც შენს ენერგიას, შარმს და კომუნიკაციის უნარს ააქტიურებს. ეს იდეალური დროა ახალი ნაცნობებისთვის, კონტაქტების გაფართოებისთვის და საკუთარი იდეების ხმამაღლა წარმოსათქმელად. მოულოდნელად ყურადღების ცენტრში აღმოჩნდები და ეს ზუსტად ისაა, რაც გიყვარს. ქალცული. მერკურის გავლენა გიბრუნებს ფოკუსს და სიზუსტეს. იდეალური დროა გონივრული ნაბიჯებისთვის, გეგმის გადახედვისა და პრაქტიკული წინსვლისთვის. ნუ შეგეშინდება ცვლილებების, ისინი ამ კვირაში მხოლოდ გაძლიერებენ. მშვილდოსანი. თავგადასავლების დროა. იუპიტერის პოზიცია გაძლევს მოტივაციას, აღმოჩნდე ახალ გარემოში ან ახალი პროექტის სათავეში. სამსახურში წარმატების შანსი. სიყვარულში პატარა სიურპრიზი. შენი თავისუფლების წყურვილი და ოპტიმიზმი ამ კვირაში ნამდვილად დაჯილდოვდება. თევზები. ინტუიცია გაძლიერდება, სულიერი გამძაფრება და საჭირო შვება შენს ცხოვრებაში ბრუნდება. სატურნის პოზიცია გაძლევს შანსს ემოციური სტაბილურობა იპოვნო და ირგვლივ მყოფებთან ჯანსაღი ბალანსი შეინარჩუნო.